რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები და ამ ლიტერატურულ გადაცემას უძღვები მე ლევან ბერძენიშვილი. ამ გადაცემაში გვაქვს რუბრიკები და ერთ-ერთი რუბრიკას ქვია ლათინური სახელი Omnia, vincit, amor ყველაფერს ამარცხებს სიყვარული და შორს რო არ გავიქცეთ ამ ენისგან, ამავე სფეროდან იქნება წარმოდგენილი სიყვარულის კაცი, დიდი რომაელი პოეტი პუბლიუს ვერგილიუს ნასო, ან როგორც მე შემდგომი წაკითხვით ამოვე ნაზონი. პუბლიუს ვერგილიუს ნასო ან პუბლიუს ვერგილიუს ნაზონი არის რომაული ლიტერატურის ერთ-ერთი დიდი მწვერვალი. ის ოვიდიუსი ვერგილიუსთან და ჰორაციუსთან ერთად არის, ასე ვთქვათ, დიდი რომაული ტრიადის შემადგენელი ნაწილი, თუმცა კიდევ იყვნენ დიდი პოეტები, კატულუსი, ტიბულუსი, პროპერციუსი. მე მის თქმა მინდა, რომ გამოირჩეოდა ამათგან ოვიდიუსი და გამოირჩეოდა განსაკუთრებით და რატომ არის ამ რუბრიკაში იმასაც გეტყვით, როგორც წესი, ამ რუბრიკაში ჩვენ შეყვარებულ მწერლებზე ვლაპარაკობთ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ვილაპარაკებთ თვითონ სიყვარულზე, იმიტომ რომ ოვიდიუსი, რა თქმა უნდა, შეყვარებული კაციც იყო ყველაფერთან ერთად, მაგრამ ოვიდიუსი იმდენი ქალი უყვარდა, რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ იმაზე, რა ეთქვა მან სიყვარულზე, ვიდრე ჩამოვთვალოთ ის ქალები, რომელიც მას უყვარდა, ვინაიდან ოვიდიუსი გაგიკვირდებათ და თანამედროვე სიყვარულის, თანამედროვე გაგების, ყოველ შემთხვევაში დაახლოებით სიყვარულის იმ გაგების მომხრე იყო, რა გაგებისაც იყვნენ, თქვათ, ამერიკელი ბიტნიკები, ან ჰიპები და სხვა, ანუ თავისუფალი სიყვარულის მომხრე იყო, რის გამოც შესაძლოა დაისაჯა კიდევაც. ვიცით, რომ დაისაჯა, არის მუდმივი საუბარი იმაზე, რატომ დაისაჯა ოვიდიუსი და ერთ-ერთი ახსნა არის, რომ სწორედ თავისუფალი სიყვარულის გადაგებისთვის და ტრადიციული რომაული ზნეობის უარყოფის გამო თითქოს დაისაჯა იმპერატორ გაიუს იულიუს კეისარ ოქტავიანუს ავგუსტუსის მიერ ავგუსტუსის ეპოქის კაცი გახლავთ. ეს არის ამავე დროს ერთ-ერთი პირველი დისიდენტი კაცობრიობის ისტორიაში, თუთლად პირველი არა, რომელიც განსხვავებული მოსაზრების გამო დაისაჯა და დაისაჯა საკმაოდ მკაცრად ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ფაქტობრივად იგი არა მარტო გადასახლება იყო მისთვის დასავლეთ შავი ზღვისპირეთში გადაგდება, დღევანდელ რუმინეთში, დღევანდელ ქალაქ კონსტანცაში, ადრინდელ ქალაქ ტომისში, რომელიც არც ახლა არის მაინდა-მაინც ყველაზე დიდი სამოთხე დედამიწაზე და არც მაშინ იყო, არ ეწყინოთ ჩვენს რუმინელ მეგობრებს, მაგრამ შავ ზღვაზე ჩვენს კი ქართველებს უკეთესი ქალაქები გვაქვს. უნდა ვთქვათ, რომ არ ვიცი რა იქნებოდა ვერგილიუსი ბათუმში რო გადაესახლებინათ ან ფოთში, ან სოხუმში ვერ გეტყვით, მაგრამ მაშინ ტომისში გადაასახლეს. ოვიდიუსი არის დაბადებული იტალიის იმ ნაწილში, რომელსაც მან სახელი გაუთქვა, იმიტომ რომ ყველა იტალიელს თავისი ადგილი ჰქონდა. თქვა კატულუსმა სახელი გაუთქვა ვერონას. და ვერონა ცნობილი იყო კატულუსით, ახლა ცნობილია რომეო და ჯულიეტათი და შექსპირით. ეს პატიოსანი კაცი შუა იტალიაში დაიბადა საბინების მხარეში, მთიან მხარეში და იგი ამ კუთხის სახელგანთქმელი გახდა. პადუაში არის, ასე თქვა, სახელი და დიდება ვერგილიუსისა და ასე შემდეგ. ოვიდიუს ნაზონი სულმოში დაიბადა. ეს პატარა ქალაქი გახლავთ, როგორც გითხარით, საბინების ქალაქია. საბინები არიან ახლა ყველანი რომაელები გახდნენ მერე, მაგრამ საბინები დიდ ხნის განმავლობაში რომაელების მეტოქეები იყვნენ და რომაელებმა საბინი ქალები მოიტაცეს. ისტორიის ეს ეპიზოდი ძალიან კარგადაა ცნობილი, ასე რომ საბინებს გულში ჰქონდათ დარჩენილი პატარა წყენა და საბინების მიმართ რომში არასოდეს არ იყო 100%-იანი ნდობა.
ამბობენ ხანდახან მეცნიერები, რომ ოვიდიუსი საბინიერი რო არ ყოფილიყო და კუთხიდან რო არ ყოფილიყო, შეიძლებოდა გადარჩენილიყო, ასე ვთქვათ, რისხვას იმპერატორისა. საქმე ის არის, რომ იმპერატორ ავგუსტუსთან დაპირისპირებაში საბინების ერთმა გარკვეულმა ნაწილმა ანტონიუსის მხარე დაიკავა, ანუ იულიუს კეისრის მკვლელების მხარე დაიკავა და ამ თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, მერე მათ არანაირი გამართლება არ ჰქონდათ. სინამდვილეში ამბობენ, რომ ოვიდიუსმა რაღაცა ისეთი ნახა, ჩემი თვალების ბრალია ერთ ადგილას ამბობს, რაღაც ისეთი ნახა, რაც უკავშირდება პირველი იმპერატორის ოჯახს, რომლის ნახვა არ შეიძლებოდა ნეფას, ანუ რელიგიურად შეუძლებელი იყო და უშვებელი იყო. ან კიდე უფრო სავარაუდოა, რომ იმ ლექსების და იმ თავისუფალი სულის გამო, რომელიც მან გამოავლინა თავის პოეზიაში, იმის გამო, რაც მან თქვა. ისეთი რამეები თქვა, რომ მეხის გავარნასავითო გაისმოვეთ ხელ ჩვენმა მეცნიერმა თქვა. მაგალითად, აი ესეთი ფრაზა, მას აქვს ერთი შესანიშნავი კრებული, რომელსაც ქვია ტრფობანი ქართულ თარგმანში, სასიყვარულო ლექსები ბევრ თარგმანში ევროპულში და რუსულში. აი ამ ამორეს, ანუ სასიყვარულო ლექსებში, ანუ ტრფობანი, ასეთ კრებულში, ასეთ თარგმნა იგი ქართულმა თარგმნელმა, მინდა ვთქვა, რომ ოვიდიუს საქართველოში ძალიან გაუმართლა, ჯერ იყო, რომ სამმა შესანიშნავმა ქალმა თარგმნა მეტამორფოზები და შემდეგ ერთი შესანიშნავი ჩვენი მთარგმნელი, ის მთარგმნელები იყვნენ მელაშვილი, ტონია და გარაკანიძე, ხოლო შემდგომში მანანა ღარიბაშვილი შეუდგა კარგად და ყველაფერი ფაქტობრივად, რაც მნიშვნელოვანი იყო ოვიდიუს შემოქმედებაში მეტამორფოზების გარდა, ესა ტრფობანი, ეს არის სიყვარულის წამალი, ეს არის ყველა ფრაგმენტი, რომელიც ეს არის სევდანი, ანუ ტრისტია და სხვა, რომელიც გვითარგმნა და მუშაობს ამ მიმართულებით და ეს იყო დიდი გამართლება ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან მაღალი და კვალიფიციური დონის თარგმნილი გახლავთ. ერთი ადგილი კი ამორეს, ანუ ტრფობანი, მესამე წიგნის 5 წიგნისგან შედგება, 3 წიგნისგან შედგება ტრფობანი და მესამე წიგნის მეოთხე ლექსის სტრიქონები არის ასეთი, მე ლათინურადაც გეტყვით, როგორა rusticus est nimium quem ledit adultera coniux et notos mores non satis urbis habet in qua marti gene non sunt sine criminenati Romulus Iliades queremus. ეს ლექსი ასეთ რამეს ამბობს, რომ ჭეშმარიტად და მეტისმეტად ტეტია ყველა, ვისაც მეუღლის ღალატი წყინს. მას, როგორც ჩანს, ამ ქალაქის, ანუ რომის ზნე-ჩვეულება არ სოდნია კარგადო, რომელშიც მარსისგან არადანაშაულის გარეშე შვა რომულუსი და რემუსი ილიამ, ანუ რეა სილვამ. ილია იმიტომ ქვია რეა სილვას, რომ იგი ენეასის შთამომავალი, ანუ ტროელების, ილიონელების შთამომავალი გახლავთ და ამ შესანიშნავმა ქალბატონმა მარსისგან უკანონო ქორწინებაში არ ყოფილა მარსის მეუღლე, შვა რომის დამფუძნებელი ძმები რომულუსი და რემუსი და ეს კანონით არ მომხდარავა, ამიტომ კანონიერი ქორწინება არაფერი არ არის, ეს ადგილი გვეუბნება ამან იმ ვითარებაში, როდესაც სამოქალაქო ომის შემდეგ აშლილ ქვეყანაში იმპერატორი ამკვიდრებდა რომაულ არამარტო სამართალს, არამედ რომაულ მორალს და ცეცხლით და מחვილით ამკვიდრებდა ოჯახის ღირებულებას და იცავდა ოჯახის ღირებულებას. ოვიდიუსის ესეთი გამოხტომა, რომ ცოლის ღალატი არაფერი არ არის და ქმრის ღალატი არაფერი არ არის, ისე იგი ისეთ საშინელი სიტყვა არის, ნათქვამი, რომ quem ledit adultera coniux, მოღალატე ცოლს, ვინც ვერ გაუგებსო, ის გოიმი ყოფილა ამ ქალაქის არაფერი არ ესმისო. ეხლა ესე იგი ეს მართალი გითხრათ, ცოტა სხვა ეპოქის და სხვა ქალაქის შესახებ ნათქვამს უფრო გავდა, რომში ეს ვერ მიიღეს. თუმცა ახალგაზრდობა, რომელსაც ელაპარაკებოდა ოვიდიუსი, ჭკუას კარგავდა ამ ავტორზე, ამ პოეტზე, სწორედ იმის გამო, რომ იგი ქალაგებდა სწორედ იმის ზნე-ჩვეულებას, რაც ამ ახალგაზრდებისთვის იყო მისაღები და გასაგები. ოვიდიუსი ეს შესანიშნავი ავტორი ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის გახლავთ,
იგი როგორც გითხარით, საკმაოდ მაღალი წარმოშობის იყო, ეს მეორე კლასიდან იყო, ან მხედართა კლასიდან იყო, ეკვიტესი იყო, ერთ-ერთი მხედარი იყო. ის 53 წელს დაიბადა, ძველი წელთა რიცხვის 20 მარტს. ლათინური ამბები კარგი არის იმიტომ, რომ ეს სახელები, მარტები და თვეები და სხვები სულ ყოველთვის ისაა, რაც არის. ანუ 20 მარტს ნიშნავს, რომ მართლა 20 მარტს დაიბადა, არანაირი ანგარიში არ გვიწევს. ახლა მაგალითად აპოლონი დაიბადა 21 მაისს, მაგრამ იმისთვის რომ ეს ვიანგარიშოთ, სულ ცოტა ბევრი რამის ცოდნა გჭირდება, იმიტომ რომ იქ სხვა თვეებია და ეს კალენდარი რახან გვაქვს ოვიდიუს ჩვენ თითქმის ერთი კალენდარი და ჩვენს ეკლესიას და ოვიდიუს აბსოლუტურად ერთი კალენდარი აქვს. ეს ძალიან ხელსაყრელი და იოლია ჩვენთვის მით უმეტეს თუ გავიხსენებთ რომ ოვიდიუს დაწერილი აქვს ფასტები, დღესასწაულები, რომლის ნახევარი არის გადარჩენილი, შეიძლება მეტი არც დაუწერია, მაგრამ რაც გადარჩა ის გვაქვს. ეს არის ყოველი დღე აღწერილი რელიგიური თვალსაზრისით, რომელიც დღეს რა დღესასწაულია და ჩვენ სიამოვნებით მივყვებით ხოლმე ამ თვეებს, იანვარი, თებერვალი და ასე შემდეგ. რიტორთა სკოლაში ისწავლა, აქ ძალიან კარგი განათლება მიიღო, ცნობილი ოსტატები ასწავლიდნენ, მათ შორის ისეთი ცნობილი როგორც ავრელიუს ფუსკუსი იყო, ძალიან სერიოზულად განათლდა ამ მიმართულებით, შემდეგ მიიღო იურიდიული განათლება და დაიწყო სახელმწიფო მოღვაწეობა. მაგრამ სახელმწიფო მოღვაწეობა არ მოეწონა, არ აღმოჩნდა მისთვის, ასე ვთქვათ, ხელსაყრელი და მოსაწონი, მიატოვა ყველაფერი და გახდა პროფესიონალი პოეტი. ოვიდიუსის პოეზიით ასწავლიდა იგი, პოეზიით ჭამდა, პოეზიით სვამდა. პოეზია აჭმევდა მას, პირველ ხანებში საკმაოდ პოპულარული იყო და არც უჭირდა მატერიალურად, ბევრი ყავდა მეცენატი, ნამდვილი მეცენატიდან დაწყებული ცხოვრებით გაგრძელებული და განსაკუთრებით, როგორც გითხარით, ახალგაზრდები სცემდნენ მას პატივს და ისეთი ხალხი, რომელიც ცოტა ესეთი ოდნავ გადახრილი იდეოლოგიის, ოდნავ განსხვავებული აზრის, ოდნავ დისენტში მყოფი ადამიანები, ანუ შემდგომი ხანების ინტელექტუალური წრეები, ეგრეთ წოდებული ინტელიგენცია, რომელიც იქ არ იყო და ეს სიტყვაც არ იყო ბუნებრივია, მაგრამ ამ წლის ხალხი მას განსაკუთრებულ პატივს სცემდა. ასევე, რა თქმა უნდა, ოპოზიცია, რომელიც ყოველთვის არსებობდა და ფარული ოპოზიცია, ასე ვთქვათ, რესპუბლიკელები, ძველები, ახლები, რა თქმა უნდა, ისინი მას გულშემატკივრობდნენ. თვითონ კი რამდენჯერმე სცადა ავგუსტუსისთვის მიეძღვნა რაღაც, მაგრამ არ გამოსდიოდა. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ძალიან გავს რაღაცით გალაქტიონს, ჩვენს გალაქტიონს, იმით, რომ გალაქტიონიც დარდობს ერთ ადგილას, რომ სათქმელი როცა მაქვს, აი პროზად გამოთქმა არ შემიძლია, უბრალოდ სათქმელიც კი ბუღალტერს ფული რომ უნდა ვთხოვო, ლექსად გამოდისო. ზუსტად ამას ამბობს ოვიდიუსი, მას უჭირდა ძალიან ჩვეულებრივი რიტორიკა, ჩვეულებრივი მეტყველება, იმიტომ რომ ლექსის კაცი იყო და ამ ლექსში იგი ნოვატორი იყო და ამ ლექსში იგი სიახლეების დამფუძნებელი იყო და ამიტომ იგი საკმაოდ სერიოზულად, ასე ვთქვათ, განსხვავდა სხვა პოეტებისგან. პუბლიუსისადმი აქვს ერთი ლექსი მიძღვნილი, დარდობს იმას, რომ მხოლოდ დანახული ყავდა ვერგილიუსი და კატულუსთანაც არ ქონია ახლო ურთიერთობა, პროპორციოს იცნობდა. მაშინდელი წესების თანახმად ახალგაზრდებს უნდა დაეწყოთ მუშაობა, მაგრამ როგორც გითხარით, ამ პატიოსანმა კაცმა უარი თქვა, დაიწყო ლექსების წერა. ის ეკუთვნის იმ რჩეული პოეტების რიგს, რომელმაც თავიდანვე ჭაბუკობიდან მოიპოვა აღიარება. ანუ ვიცით, რომ არიან პოეტები, რომელთანაც გვიან მოდის სახელი და დიდება, მაგრამ ოვიდიუსი ასეთი არ იყო. ოვიდიუსი იყო როგორც გალაქტიონი, ოვიდიუსი იყო როგორც ვაჟებშაველა. პირველივე ნაბიჯები ოვიდიუსი არ იყო როგორც ბარათაშვილი, რომელსაც საუკუნე დაჭირდა და მეტი რომ ვიღაცას დაენახა. ძალიან სერიოზულად თავიდანვე პოპულარული კაცი იყო, თუმცა მისი შემოქმედება ფანტასტიკურად არათანაბარია. მას აქვს გენიალური და სრულიად არაგენიალური და მას აქვს უბრალოდ სუსტი სტრიქონებიც, მას აქვს უდიდესი და უბრწყინვალესი პოემა, უორიგინალურესი პოემა მეტამორფოზები, მაგრამ მასვე აქვს ის ფასტები, რომელზეც გითხარით, რომ ხანდახან ისეთ შთაბეჭდილებას ტოვებს, რომ ზედმეტად გაერთო, მაგალითად ისეთი ბერძენი ავტორით, როგორც არის ჰესიოდე, რომელმაც მართალია მიწათმოქმედება გვასწავლა, კიდე კარგი მისი სახელისთვის აღმოჩნდა მნიშვნელოვანი, რომ თეოგონიაც დაწერა და რელიგიური ტექსტები ყოველთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჭკუაგონების და
აკერვის და მით უმეტეს ხმათესვის მასწავლებელი. აქაც რა თქმა უნდა ფასტებში რელიგიური დღესასწაულებზე რო ალაპარაკი, იქ გაიბწყინებს ხოლმე გენია, მაგრამ ისეთი ძალით არა როგორც სხვაგან. თავარი თემა, რომელშიც ძლიერი არის ოვიდიუსი, რომლის გამო მოხდა ჩვენს რუბრიკაში, იმიტომ ამ რუბრიკაში ჩვენ შეყვარებულ ადამიანებზე ვლაპარაკობთ, თავარი თემა რა თქმა უნდა არის სიყვარული. მან დაწერა სიყვარულისადმი მიძღვნილი რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაწარმოები, რომელთაგანაც შემოგრჩა და კაცობრიობა ვიცის ძალიან კარგად და ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულად, ეს არის მისი პოემები ამორეს, ანუ ტრფობანი, ჰეროიდები, ეს არის ძალიან საინტერესო წერილები, ქალები წერენ მეტრფეებს, სატრფოები წერენ მეტრფეებს, წერილებს. მე ერთმა პატარა პოეტმა იმათი პასუხების დაწერა, მაგრამ ის არ აღმოჩნდა იმ ძალის, როგორიც აქ არის. აქ სხვათა შორის ჩვენი მედიას ფიგურირებს, როგორც წერილს იასონს სხვა ქალი, რომელიც მანამდე ჰყავდა და მიატოვა იასონი ცნობილი ქალების მიმტოვებელი იყო. სხვა შორის მედიაც ჰქონდა დაწერილი ამ პატიოსან პოეტს, სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, სიყვარულზე დაწერილი გენიალური ავტორი როგორ გადარჩებოდა მედიას სახის გარეშე, მაგრამ სამწუხაროდ სწორედ მედია არ გადარჩა. სხვათა შორის მედიას ისეთი სპეციალისტი, რომელმაც თავად დაწერა ტრაგედია მედია, როგორც იყო სენეკა, ძალიან მაღალ დონეზე აყენებდა ოვიდიუსის მედიას. ჩვენ არ ვიცით, იქნებ სადმე ოდესმე კიდევ აღმოჩნდეს მედია, ფრაგმენტები არსებობს, ფრაგმენტების მიხედვით ჩანს, რომ იმ დროსაა დაწერილი, როდესაც ოვიდიუსი ძალიან მაღალ ფორმაში იყო. ამის გარდა მას დაწერილი აქვს ტრფობის ხელოვნება, არს ამატორია და გარდა რომელსაც ხანდახან პირდაპირ ხელოვნებად, ანუ არსად მოიხსენიებენ, ამის გარდა მას დაწერილი აქვს ტრფობისგან განკურნება. თუ ვინმეს გონია, რომ ეს მან გულწრფელად დაწერა, მე ასე არ მგონია. მე ვფიქრობ, რომ სწორედ იმის გამო, რომ ამორეს გადაგებდა ფაქტობრივად თავისუფალ სიყვარულს, სიყვარულის ხელოვნება პირდაპირ გვასწავლიდა სიყვარულის ხელოვნებას ამ სიტყვის ყველა მნიშვნელობით, მათ შორის კაცებს გვასწავლის ქალებთან, როგორ დავამყაროთ ურთიერთობა, როგორ მოიპოვოთ მათი კეთილგანწყობა, ქალებს ასწავლის კაცებისგან, როგორ მოიპოვონ კეთილგანწყობა, ასე რომ ეს წიგნები დღესაც, ასე ვთქვათ, პრაქტიკული სახელმძღვანელოები არის სიყვარულში, მაგრამ გარდა ამისა, იქ ლაპარაკი არის სიყვარულის პრაქტიკაზეც. აი ამის შემდეგ, რომ გამოცხადა იგი უზნეო კაცად, მან მოიფიქრა, რომ ახლა ზნეობრივი იქნება და სიყვარულის სენისგან განკურნებასაც ბარემ თვითონ გვასწავლის. თვითონ გასწავლის, როგორ შევიდეთ ამ ცოდვაში და მე გვასწავლის, როგორ გამოვიდეთ ამ ცოდვისგან. რაც შეეხება რემედიუმ ამორის, ანუ სიყვარულისგან განკურნება, ეს არ არის ძლიერი ნაწილი ოვიდიუსისა, აქ ის არ არის გულწრფელი და მართალი გითხრათ, თუ ვინმე მართლა რომელიმე ფატალური სიყვარულისგან ოვიდიუსი დააპირებს განკურნებას, დიდი იმედი არ უნდა ჰქონდეს მას, იმიტომ რომ ვერაფერში ეს ასე სერიოზულად მას ვერ დაეხმარება. გარდა ამისა, როგორც გითხარით, იგი არის ავტორი მეტამორფოზებისა, კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უცნაური დიდი პოემისა, რომელშიც ანტიკური მითები არის გამოყენებული იმისთვის, რომ სიყვარულს დაედგას ძეგლი. გარდა ამისა, მას ეკუთვნის ფასტები, რომელიც თქვით, რომ კალენდარული ხასიათისა, ასევე ელეგიების კრებულები, მაგალითად ტრისტია, ანუ სევდანი, წერილები პონტოდან, ეს გასაგებია, რომ გადასახლების დროინდელი არის და მისი ცნობილი ინვექტივა, ანუ თავდასხმა კონკრეტულ პიროვნებაზე, თავდასხმა იბისი, რომელშიც იგი ერთ-ერთ კოლეგას დაესხა თავს და გაანადგურა. სხვა შორის სევდანი და წერილები პონტოდან ჩვენს ყურადღებას იმითაც იქცევს, რომ თვითონ აქ ამბობს იმ მიზეზებზე, რის გამოც იგი გადაასახლეს. იგი გადაასახლეს მოგესწრებათ 2008 წელს და 2017 წელს გარდაიცვალა. 2000 მეთქი 8 წელს და პირველი საუკუნის ჩვენ წელს და პირველი საუკუნის 8 წელს და 17-ში გარდაიცვალა. 2017 კი შემთხვევით არ წარმოცდენია, 2017 წელს ქალაქ რომის საკრებულომ იმსჯელა და მოუხსნა გადასახლება ოვიდიუს გარდაცვალებიდან 2000 წლის შემდეგ. რა თქმა უნდა, ამას მხოლოდ სიმბოლური მნიშვნელობა ჰქონდა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ სტატუსის მიხედვით, იგი
2017 წლამდე რომის მოქალაქე არ იყო, ვერ იყო რომის მოქალაქე. იგი მას ერთი სურვილი ჰქონდა, რომ მისი ფერფლი მაინც დაეგრძალათ რომში ან იტალიაში. არ შეუსრულდა ეს სურვილი, იგი დაკრძალულია კონსტანცაში, იქ დგას სხვა შორის იტალიელი მოქანდაკის მიერ შესრულებული ბრწყინვალე ქანდაკება. მე ვფიქრობ, რომ კონსტანცაში არაფერი ეგეთი არ დგას, რაც არის ეს ქანდაკება. ზღვისპირეთის ერთი ნაწილი კი კარგი, ბუნებრივი ნაწილი კარგი აქვს ამ ქალაქს. არ ვიცით ახლა ევროკავშირის წევრი რაც გახდა რუმინეთი, მე იმის შემდეგ აღარ მინახავს და შეიძლება განვითარდა ეს ქალაქი და უკეთესი გახდა, მაგრამ ისე ძალიან დამდგუნველ შთაბეჭდილებას ახდენდა და დაახლოებით ისეც ახდენდა დღესაც მე-20 საუკუნეში ყოველ შემთხვევაში, როგორც მოახდინა ჩვენს პოეტზე. იქ ასახელებს, როგორც გითხარით, გადასახლების ნამდვილ მიზეზს, გარდაწყფობანისა დაღუპვა გამოუწვია რაღაცა კონკრეტულ მიზეზსაც, რაღაცა შეცდომას. ის ამბობს შეცდომა და სიყვარულის პოეზია. მაგრამ შეცდომასაც ამბობს რაღაცა ან წამოწდა, ან რაღაცა ისეთი რამ დაუნახავს, რაც არ უნდა დაენახა. დანახა ასეთი ამ უგარყვნილეს რომის იმპერიაში დანახა ასეთი პოეტმა, რომელიც თავისუფალ სიყვარულს გადაგებდა, რომელიც ამ გადაგებაზე უფრო მძიმე სანახაობა იყო, არ ვიცი, მაგრამ ასეთ რამეს ამბობს. შეუძლამაზებლად და უწყფელად აღწერდა იგი რომს. სხვა შორის იგი არ იყო ავგუსტუსის მტერი პირიქით, იგი ტკებებოდა იმ მშვიდობით, რომელმაც ასეთი თავისუფალი სიყვარულის საშუალება მისცა მასაც და მის თაობასაც, მაგრამ ავგუსტუსი იყო მორალისტი, როგორც იციან ხოლმე დიქტატორებმა, თვითონ არ ქონდა არანაირი მორალი, როგორც ჩანს, მაგრამ სხვებისთვის მორალი იყო დადგენილი. ეს დაახლოებით იმას გავს, საბჭოთა კავშირში მორალი რო არავის არ ქონდა და ერთ-ჩვენიერ დღეს რო ითქვა, რომ მორალი უნდა ქონდეს ყველას. და მაინდა-მაინც ჩვენი ენუქიძე რო შეეწირა ამას, იმიტომ რომ პირველი არამორალური და ბალერინებთან მოქმედი კაცი ეს აღმოჩნდა და მაგალითად სხვები ნაკლებად იყვნენ თითქოს შემჩნეული, მაგრამ ეს აღმოჩნდა და მერე ითქვა, რომ საბჭოთა ადამიანი უნდა იყოს მორალური, მას უნდა ყავდეს სული და უნდა ყავდეს საყვარელი და კომუნისტური პარტიის წევრობა ნიშნავს მტკიცე ოჯახს და ასე შემდეგ. ახლა შეიძლება რაღაცეების გახსენება, თუმცა რა თქმა უნდა არ ვიცი. საუკუნეების მანძილზე ოვიდიუსს აფასებდნენ როგორც სიყვარულის პოეტს. როგორც გითხარით, მთელი აი უზარმაზარი მასალა, ამ რაოდენობის ლექსები, მარტო თბობანი 49 ერთ-ერთი ლექსია, მიძღვნილი სიყვარულისადმი აქამდე არ ყოფილა. როდესაც ამ პოეტმა თავის დროზე იწინასწარმეტყველა, რომ რომის იმპერია სანამ არის მე ვიქნებიო, ეგ გასაკვირი არ იყო. იმიტომ რომ ჰორაციუსის არ იყოს ამანაც დაწერა ლექსი, რომელშიც იწინასწარმეტყველა თავისი სიდიადე და ეგეთი რამ თქვა, რომ მორჩი მსოფლიოს ვიდრე რომის ზვიადა დასხერს არ მოაკლდება ჩემს ლექსს მკითხველიო. მორჩილი მსოფლიო და ზვიადი რომი დიდი ხანია წასულია, რომის მემკვიდრე იტალია ზემოდან ახლა შეიძლება ერთ-ორ პატარა ქვეყანას დახურებს, მაგრამ ნამდვილად ვეღარ დახურებს დანარჩენ სამყაროს ზემოდან. მიუხედავად ამისა, ოვიდიუსის სახელი, რა თქმა უნდა, გადარჩენილი არის, ასე რომ იგი რომზე უფრო ხანგრძლივი აღმოჩნდა, მისი დიდება გაცილებით უფრო დიდი აღმოჩნდა, ვიდრე რომის იმპერია. ერთ-ერთი ულამაზესი სახე მისი პოეზიიდან მინდა შედარებით დეტალურად, ასე ვთქვათ, განვიხილოთ. ეს გახლავთ ძალიან ცნობილი ადგილი ჰორაციუსის ცნობილი ოდა რომ არის მელპომენედან, რომელსაც ჩვენ მიუძღვენი ჩვენი ერთი რუბრიკაც კი ესა ექსეგი მონუმენტე რეპერენიუმ, ანუ ძეგლი ავაგე და ამის მიხედვით, ასე ვთქვათ, ბევრმა დაწერა ლექსი და ჩვენ მსოფლიო მნიშვნელობის შედევრებს განვიხილავთ ხოლმე მაგ რუბრიკით. ამ პატიოსანმა კაცმა ოვიდიუსმა დაწერა ასეთი რამ, რომელიც მიხედვითაც მის პოემებში რომ დიდი ღმერთები არიან, მათ შორის იუპიტერი, რომელშიც აშკარად იგულისხმება ავგუსტუსი, ის ავგუსტუსიც კი უძლურია მართოს შემოქმედი,
ისეთი დიდი არის მისი მუზა, ისეთი დიდი არის მისი ინტენცია, სანამ რომში იყო, მას მისი მუზა არასოდეს არ დამცხრალა, არასოდეს იგი არ ჩამქრალა როგორც პოეტი, აი გადასახლებაში კი სიცივეში და უბედურებაში და არამეგობრულ და მტრულ გარემოცვაში, უცხოენოვან გარემოცვაში, რომელი ენაც მან ისე კარგად ისწავლა, რომ იმ ენაზე ლექსიც კი დაწერა, ასეთი კაცი იყო. მაგრამ მანამდე მას არ ღალატობდა მუზა არასოდეს, იქ უღალატა და აი ეს ქმნილება, რომელიც მან დაწერა, ესე ჟღერს. ქმნილება ესე გავასწრულე. ვერ იავარყოფს იუპიტერის ცეცხლისა თუ מחვილის რისხვა. ვერც ჟამთას რბოლა, როს სხეულის მეუფე ხანით, შეუცნობელი ჩემგან დღენი მომესწრაფება. უკვდავის სულით აღზევდები უმაღლეს ერთხთა, სახელი ჩემი არ წარხდება კაცთა ბაგენი, ძალმოსილ რომის დიად ქვეყნად მაღიარებენ, მგოსანთ მისნობის თუ ვირწმუნებ ჭეშმარიტებას, უკვდავ ყოფილი ვიარსებებ უკუნისამდე. მეტამორფოზებში ნათქვამი ეს სიტყვები აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, აღმოჩნდა მისი ძალიან სერიოზული დანაბარები, იმიტომ რომ სიყვარულის ეს პოეტი გადარჩა და გადარჩა ჩვენს დროში. მას სხვა შორის ძალიან ბევრი ქალი უყვარდა და როგორც გითხარით, თავისუფალი სიყვარულის მომხრე იყო და არ ვიცი რამდენი ქალი ყავდა. ალბათ დონ ჟუანი რომ პოემაში არ ვიცი რამდენი პოემებში და დრამატურგ ნაწარმოებებშიც ბევრი ყავდა, მაგრამ ოპერაში ხომ 1003 მარტო ესპანეთში ყავდა. და 3000 და რამდენი კიდე საფრანგეთში და რამდენი თურქეთში და გერმანიაში და იტალიაში კიდე ვინც ის ეს ოვიდიუსიც აშკარად დონჟუანევით კაცი იყო და უამრავი ქალი ყავდა, მაგრამ ამ ქალებს მოუძებნა ერთი საერთო სახელი, რომელიც პირველ სასიყვარულო პოემებში ერთი სახელით ასპარეზობს, ქვია მას სახელი კორინა. ეს კორინა მე ვარო ძალიან ბევრმა ქალმა დაიტრაბახა მისი გადასახლების და განსაკუთრებით ოვიდიუსის სიკვდილის შემდეგ. როდესაც გალაქტიონი გარდაიცვალა, ერთმა ორმა ქალმა გაიხსენა და გაიხსენა ძალიან მოგრძალებულად, რომ ლექსი თქვა, პაპიროსის კოლოფი გამომართვა და რაღაცა დაწერა და ესეთებს იხსენებდნენ, რაღაცა მაჩუკა, ყვავილი აჩუკა დებს და ესები ვიპოვეთ და ასე შემდეგ. ხოლო ზოგიერთმა ვერც გაიხსენა, იმიტომ რომ მაგალითად მერი შერვაშიძემ თქვა, რომელი იყო არ ვიციო, არ მახსოვს, მე ვერ ვიხსენებ გალაქტიონს, იმიტომ რომ არ იცნობდა რეალურად. როდესაც ოვიდიუსი გარდაიცვალა, ქალების დიდი რიგი დადგა და დიდი კამათი შეიქმნა, რომელი მათგანი იყო სინამდვილეში კორინა. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ კორინა ერთი რომელიმე კონკრეტული ქალი არ არის, ეს ზოგადი სახე ყველა ქალისა, რომელიც უყვარდა ოვიდიუსს. და მან შემოიღო პოეზიაში თავისი საყვარელი ქალის სახელი და ეს მან თქვა პირველად, რომ ასე იქნება. ამის შემდეგ კატულუსთან არის ქალი, რომელსაც ქვია ლესბია, ამის შემდეგ ბაირონთან და შემდეგ ბლოკთან და გალაქტიონთან ჩნდება სახელი მერი. მანამდე იყო ასეთ შემთხვევა, რომ არქილოქოს სპაროსელმა ნეობულე მიყვარდაო, მაგრამ ამის არ გამაყოლა და აგინა ცოცხალი დამკვდარი აგინა იმ ქალს და ნანოს ნეობულემ არ გააყოლა. ნანო დაგვამახსოვრდა იქიდან, მაგრამ გაცილებით უფრო დადებით კონტექსტში გვამახსოვრდება ჩვენ აი ეს ქალი, ისე როგორც შექსპირის სონეტებში არის შავგრემანი ქალი, კიდევ ერთი ქალი, კიდევ ვიღაცა კაცები და სხვა, აქ ყავს კორინა და კორინას ეძღვნება ძალიან ბევრი ლამაზი სტრიქონი. გარდა ამისა, მეტამორფოზებში არის შესანიშნავი ადგილი, როდესაც აღწერილი არის პირველად კაცობრიობის ისტორიაში ურჩხულისა და ლამაზმანის ურთიერთობაზეა ლაპარაკი, ანუ გამოცნობილია ის ხაზი, რომელსაც შემდგომში ჰიუგო გააგრძელებს კვაზიმოდოს და ესმერალდას სიყვარულს როცა გვაჩვენებს, ესმერალდას ჩონჩხზე კვაზიმოდოს ჩონჩხი რო არის ზემოდან გადაწოლილი და ასე რომ აღმოვაჩენთ ჩვენ და რო ჩვენს თვალწინ დაიშლა მკითხველის თვალწინ რო დაიშლება ეს წყვილი. მაგრამ გარდა ამისა, ურჩხული და ლამაზმანი ეს უკვე ჰოლივუდის ასე თქვა მთავარი თემა გახდება და მთავარი თემა გახდება ძალიან ბევრი ნაწარმოების. ეს პირველმა ანტიკურმა მითოლოგიამ თქვა, როდესაც გალატეა შეუყვარდა ისეთ საშინელებას, როგორიც არის ურჩხული, პოლიფემე, კიკლოპი, ანუ ციკლოპი, პოლიფემე, ცალთვალა, მაღალი, დიდი, ძალიან მოუხეშავი და სხვა. აი როგორ გამოხატავს ის თავის სიყვარულს, ელფერს და სინაზეს, როგორ ანიჭებს,
სიმსუბუქეს და როგორ ბუნება შემოყავს ქალის სილამაზის აღწერაში ის მიმართავს თავის სიყვარულს გალატეას. ო გალატეო, კვიდოზე უფრო ქათქათავ და წალკოთ მდელოზე მშვენიერო, ალვაზე უფრო ტანაყრილო, ბროლზე კამკავავ, ციკანზე ანცო, წალღით ნაფერებ ნიჟარაში უფრო კრიალავ, ზამთარში მზეზე სანატრელო, ხვაჩი კი ჭრილზე, დახუნძლულ ხილზე სასურველო, მაღალ ჭადარზე საჩინო და თვალის მომჭრელო, ყინულზე უფრო, მტევანზე ტკბილო, გედის ბუმბულზე და მაწონზე უფრო ფაფუკო. ეს ადგილი განსაკუთრებით მომწონს, იმიტომ რომ აი ფაფუკი ქალი რაღაცნაირად ისეთ კონსისტენციებთანაა შედარებული, ახლა ათქვეფილი მაწონი იგულისხმება ეთქობა, მორწყულ ბალახზე თვალ გასახარო, ო გალატევა, რად რბიმ ძინვარევ გიჟ მოძვერზე, ბებერ მუხაზე უფრო მტკიცევ, ზღვაზე მაცდურო, ბაზზე, ტირიბზე მოქნილო და კლდეზე უდრეკო, ყინჩ ფარშევანგზე მედიდურო, ჩანჩქერზე შმაგო, ბარძზე მსუსხავო, ცეცხლზე მწველო, ზვირთებზე უფრო, შეუსმენელო, ძუდათზე მეტად ულმობელო, დაუნდობელო, კულსადგამ ასპიდზე უფრო ნეტავ შემეძლოს, რომ წაგართვა უნარი ბრძოლის, ძაღლების ყეფით დაფეთებულ ირემზე მარდო, უცებ მოვარდნილ ნიავსა და ქარბუქზე სწრაფო. მე მგონი ერთ-ერთი უმაღლესი წერტილია საერთოდ მსოფლიო პოეზიის, წარმოუდგენელია, რომ პოლიფემესნაერ ურჩხულ შეეძლო ასეთი ლექსია თქვა, მასში ეს სინატიფე, სიფაქიზე ეს ასეთი ფართო ხედვა სილამაზისა ჩადო ოვიდიუსმა. როგორც გითხარით, მეტამორფოზების ქართული თარგმანი აკუთვნით მელაშვილს, ტონიას და ირინე კარაყანიძეს. ეს კონკრეტული რომლისა ვერ გეტყვით, იმიტომ რომ სხვა ნაწილი ცალ-ცალკე აქვს თარგმნილი. ამას ვერ ვიტყვი, რომლის გაკეთებული არის, მაგრამ ბრწყინვალეთ არის გაკეთებული, საერთოდ მეტამორფოზები ძალიან კარგად გვაქვს ქართველებს, ვერ დაიტრაბახებს ასეთ თარგმანებით, როგორიც ჩვენ გვაქვს რომაული პოეზიიდან. განსაკუთრებით კი მე მინდა ისევ გავიხსენო ის წვლილი, ზღვაწლი, რომელიც სწორედ ოვიდიუსის მიმართ აქვს ჩემს კოლეგას და შესანიშნავ თარგმნელს, მან ღარიბაშვილს, რომელიც დღემდე მუშაობს ამ საკითხებზე, ხოლო ყველა მკითხველს, ვისაც პოეზია უყვარს და ვისაც არ წაუკითხავს ოვიდიუსი, მინდა უთხრა, რომ ოვიდიუსის წაკითხვასთან დაკავშირებით შემიძლია გავიხსენო ინგლისის ერთ-ერთი წინვალე პრელატის დიდი მღვდელმოძღვარის სიტყვები დოსტოევსკიზე, რომელმაც თქვა, რომ დანაშაული და სასჯელის ამბავი ასე არის, რომ დანაშაული და სასჯელის წაკითხვა არისო სასჯელიო, ძნელი წასაკითხიაო, მაგრამ არ წაკითხვა არის დანაშაული. თუ აქედან დავესესხები მე, მინდა ვთქვა, ოვიდიუსის წაკითხვა სასჯელი არ არის სიამოვნება, ხოლო არ წაკითხვა არის ძალიან სერიოზული დანაშაული. პოეზიის მოყვარულებმა უნდა იცოდნენ, რომ სიყვარულის ვერავინ ვერ დაუდგა ისეთი ძეგლი პოეზიაში, როგორც ეს გააკეთა ოვიდიუსმა. პუბლიუს ოვიდიუს ნაზონი არის სიყვარულის ერთ-ერთი უპირველესი და უდიდესი პოეტი. დანტე ალიგიერმა, როდესაც მან თქვა, რომ ხუთნი ვართო ჩვენო იქ დამხვდენო პოეტებიო და თავის წლეში მიმიღესო, იმ პოეტებში ვერგილიუსთან, ჰორაციუსთან, ჰომეროსთან ოვიდიუსიც იგულისხმა.